მადლობის მეგობრებო, ვიდრე დავიწყებთ ჩვენი დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, გადაწყვეტილებების მიღებას, მინდა რამოდენიმე მნიშვნელოვან თემას შევეხო. პირველი, როგორც მოგეხსენებათ, საპარლამენტო არჩევნები დასრულდა და საარჩევნო კანონმდებლობის მიხედვით საარჩევნო სუბიექტებმა არჩევნების საბოლოო შედეგების ოფიციალურად გამოქვეყნებიდან 15 დღის ვადაში უნდა უზრუნველყონ სააგიტაციო მასალის ჩამოხსნა. ეს არის პლაკატები და სხვადასხვა სააგიტაციო მასალები. მე მინდა მოუწოდო და ვთხოვო ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ მაქსიმალურად ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს სააგიტაციო მასალები ჩამოხსნილი იყოს და მოვაწესრიგოთ ყველაფერი ქალაქში. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ არ დავტოვოთ ეს მასალები გაკრული კედლებზე, ღობეებზე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ვიზუალურად სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ქალაქისთვის. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს იმის, რომ ყველა პოლიტიკური პარტია მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას და იმოქმედებს ისე, რომ მაქსიმალურად ეს პლაკატები, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდში იყო გაკრული, ჩამოხსნათ. წინააღმდეგ შემთხვევაში საჯარიმო სანქცია იქნება 1000 ლარის ოდენობით. მინდა მუნიციპალურ ინსპექციას დავავალო, რომ ყურადღებით იყოს. მე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ არავის არ აქვს სურვილი, რომ დავაჯარიმოთ ვიღაცეები, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ყველას მოუწოდო და ვთხოვო, რომ მაქსიმალურად ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ 15 დღის ვადაში, როდესაც უკვე საბოლოო შედეგები იქნება გამოქვეყნებული, 15 დღის ვადაში ყველაფერი იყოს მოწესრიგებული დედაქალაქში. მეორე თემა მინდა შევეხო საახალწლო ღონისძიებებს, კონკრეტულად მინდა ვისაუბრო საახალწლო სოფელთან დაკავშირებით, რაც შეეხება საახალწლო სოფელს არსებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენ ვიცით თუ რა რთული ვითარება გვაქვს ქვეყანაში, რა მდგომარეობა მთელ მსოფლიოში, მთელი მსოფლიო ებრძვის არსებულ პანდემიას, ვირუსს, რომელსაც ვერ ხედავ COVID-19 მიმოხილველობაში. შესაბამისად, ის შეზღუდვები, რომელიც არის დაწესებული და ზოგადად იმისთვის, რომ გაუფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობის უსაფრთხოებას, გაუფრთხილდეთ ერთმანეთის სიცოცხლეს, გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ წელს საახალწლო სოფელი ვერ გაკეთდება, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად ქმნის მიზიდულობის ცენტრს და ძალიან დიდი საფრთხე იყო იმისი, რომ ბევრი ადამიანი მივიდოდა ბავშვებით, ბებიებით, ბაბუებით და რა თქმა უნდა გაჭირდებოდა ზოგადად კონტროლი და უხერხული იქნებოდა ადამიანისთვის, მოსული ადამიანისთვის გეთქვა, რომ აი თქვენ არ შეხვიდეთ ამ საახალწლო სოფელში, იმიტომ რომ ბევრი ხალხია. შესაბამისად გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ საახალწლო სოფელი წერს არ გაკეთდება. თუმცა ასევე მინდა ერთი რაღაც ვთქვა, რომ ჩვენ დაახლოებით 700-800 ლარი გვიჯდებოდა საახალწლო სოფლის გაკეთება. ეს თანხები რაც უნდა დახარჯული იყო საახალწლო სოფლის მოწყობაში, მიმართული იქნება სარეზერვო ფონდში და ჩვენ დავეხმარებით იმ ოჯახებს, იმ ადამიანებს, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენი თანადგომა, მხარდაჭერა, ეს იქნება საკვები პროდუქტებით უზრუნველყოფა წინა საახალწლო დღეებში და ამისთვის ჩვენ უკვე სპეციალური პლატფორმა შექმნილი გვაქვს. უკვე 500,000 მილიონი ლარი იქნა გამოყოფილი სარეზერვო ფონდიდან და ხდება საკვები პროდუქტებით მომარაგება და მომდევნო დღეების განმავლობაში დავიწყებთ დარიგებას. ეს არის წეო მოხუცები, რომელიც ძალიან მძიმე მდგომარეობაში არიან და ყველა ის ოჯახი ზოგადად ჩვენ გვაქვს სრული მონაცემები, ბაზები ამ გაჭირვებული ოჯახების და მაქსიმალურად ხელშეუწყობთ და დავეხმარებით. ასევე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ჩვენ ყოველწლიურად ნუთლევანდელი წელი განსაკუთრებული იყო 330 მილიონი, ცოტა მეტი იყო განსაზღვრული ბიუჯეტში იმისთვის, რომ დავეხმაროთ და ხელი შეუწყოთ სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით იმ ადამიანებს და იმ ოჯახებს, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდებოდა დახმარება. ერთადერთი მიმართულება, რომელსაც ერთი თეთრი არმოკლებია არსებულ პანდემიის პირობებში, ეს იყო ზუსტად ჯანდაცვა და სოციალური მიმართულება, იმიტომ რომ ყველას კარგად გვესმის, ეს არის ის თანხები, რომელიც უნდა დაიხარჯოს იმ ოჯახებისთვის, იმ ადამიანებისთვის, ვისაც დღეს ჩვენი გვერდში დგომა ჭირდება ყველაზე მეტად. ესე იგი, როგორც გითხარით, საახალწლო სოფელში დასახარჯი თანხები მიმართული იქნება იმისთვის, რომ შევიძინოთ საკვები პროდუქტები და დავეხმაროთ ამ ოჯახებს და ამ ადამიანებს, ვისაც ჭირდება ჩვენი თანადგომა. გარდა ამისა, ასევე 9 მილიონი ლარი განსაზღვრულია უკვე სარეზერვო ფონდში და დაწყებული გვაქვს პროდუქტების შეძენა. მე არ შემიძლია არ გამოვეხმაურო
ერთ კონკრეტულ ფაქტს, ბიზნეს სექტორს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის, უკვე ძალიან ბევრი ზარი შემოვიდა ცხელხაზზე და პირადად ჩვენთანაც, რომ არის სრული მზადყოფნა იმისთვის, რომ მათაც მიიღონ მონაწილეობა პროდუქტების უზრუნველყოფაში და კიდევ ერთხელ მინდა თითოეულ მათგანს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. ეს პლატფორმა შექმნილია ყველასთვის და ასევე მინდა მიმართო ახალგაზრდებს, მიმართო მოხალისეებს, ვისაც სურვილი გაქვთ ჩაერთოთ ამ ღონისძიებაში, დაეხმაროთ მუნიციპალიტეტს პროდუქტების მიტანაში, კონკრეტულ ოჯახებში, კონკრეტულ ადამიანებთან ჩვენ გვაქვს სრული მზადყოფნა, მოხდება გადამზადება ამ ადამიანების, რომ მაქსიმალურად დავიცვათ როგორც საკუთარი თავი, ასევე ის კონკრეტული ოჯახები და ადამიანები, სადაც მოგვიწევს მისვლა, რა თქმა უნდა, ყველანაირი უსაფრთხოების წესები იქნება დაცული, გადამზადებული იქნება ადამიანები, ამაში ჩართულია ჩვენი გამგეობის თანამშრომლების და ასევე ახალგაზრდებს, ვისაც სურვილი გაქვთ მიიღოთ მონაწილეობა, ჩვენ ძალიან გაგვიხარდება. მე მინდა ისევ საახალწლო ღონისძიებებს დაუბრუნდე და ბიზნეს სექტორს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის, ის რომ საახალწლოდ ქალაქი იქნება განათებული, იქნება ძალიან ლამაზი, მათი ძალიან დიდი დამსახურებაა და კიდევ ერთხელ მადლობა მათ მხარდაჭერისთვის და თანადგომისთვის. მინდა კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემას შევეხო, რომელიც ზოგადად ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკის ნაწილია. ჩვენ დაწყებული გვაქვს მეტროს განახლება, როგორც ვაგონების, ასევე ვაგონების შესყიდვა, უკვე პროცესი მიდის და ძალიან მალე თბილისს ეყოლება ახალი ევროპული ტიპის ვაგონები და ასევე მეტროსადგურების სარემონტო სამუშაოები, რეაბილიტაციები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თვითონ ვესტიბიული, ქვედა ბაქანი არის მძიმე მდგომარეობაში და ბევრი მეტროსადგური საჭიროებს რეაბილიტაციას. ჩვენ ერთ-ერთი ასეთი გვაქვს ვარკეთილის მეტრო, რომელიც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს და ამ ხნის განმავლობაში ვერანაირად ვერ მოხდა დიზაინის შერჩევა. ჩვენ მყავდა გამარჯვებული კომპანია, რომელმაც წარმოადგინა რამდენიმე ვარიანტი, თუ როგორ უნდა გაკეთებულიყო ვარკეთილის მეტრო, თუმცა ის იქნა დაწუნებული, იმიტომ არ შეესაბამებოდა იმ მოთხოვნებს, რომელიც ჩვენი მხრიდან იყო გაჟღერებული. შესაბამისად, მინდა ვთხოვო და მოუწოდო დარგის სპეციალისტებს, დიზაინერებს, ვისაც აქვს სურვილი, რომ ჩაერთოს და დაგვეხმაროს ამ კონკრეტული პროექტის განხორციელებაში, მემხედველობაში მაქვს დიზაინის გაკეთებაში, რომ პროექტი გავაკეთოთ. ვიცი, რომ თბილისს ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს, ძალიან ბევრ ადამიანს აქვს სურვილი ჩაერთოს სხვადასხვა პროექტებში და კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო ამ დარგის წარმომადგენლებს, სპეციალისტებს, რომ ხელი შეგვიწყონ, დაგვეხმარონ და დარწმუნებული ვარ, ვარკეთილის მეტროსადგური იქნება ერთ-ერთი ულამაზესი და ერთ-ერთი საუკეთესო. შემდეგი თემა რეკრეაციულ სივრცეებს, იცით თუ რამხელა ყურადღება ეთმობა ჩვენი მთავრობის პირობებში, ძალიან ბევრი მაგარი პროექტი იქნა გაკეთებული, რა თქმა უნდა, ბევრი კიდევ უფრო მეტი გაკეთდება მომდევნო წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ყველაზე მეტად ჭირდება დღეს ჩვენს ქალაქს. რეკრეაციული სივრცეები, გამოსწორებული ეკოლოგიური მდგომარეობა და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იმისთვის, რომ ეს ყველაფერი იყოს მოწესრიგებული, არის არსებული სკვერების, არსებული პარკების განახლება, მოწესრიგება, ახალი პარკების და სკვერების მშენებლობა და ძალიან ბევრი კარგი პროექტი გაკეთდა ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით. მე მინდა ახლა შევეხო კონკრეტულად ერთ პროექტს, რომელიც გლდანის მერვე მიკრორაიონში განხორციელდა გლდანის გამგეობის მიერ და მინდა გამგეობას მადლობა გადაუხადო გამგებელს, თითოეულ თანამშრომელს ამ პროექტის განხორციელებისათვის. ეს არის მერვე მიკრორაიონი, ასე გამოიყურებოდა ეს კონკრეტული სივრცე, საკმაოდ დიდი სივრცეა, თუმცა იყო ძალიან ცუდ და მძიმე მდგომარეობაში და სამუშაოების შედეგად, რომელიც იქნა წარმოებული, მოეწყო ძალიან მაგარი თანამედროვე სივრცე ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის. შეიძლება ითქვას ყველა თაობის ადამიანისთვის, აი ძალიან მაგარი სივრცე გამოვიდა. და ამ პროექტის ფარგლებში, ესე იგი, მთლიანად იქნა მოწესრიგებული ეს კონკრეტული ტერიტორია, ასევე დამონტაჟდა გარეგანათება, სარწყავის სისტემები, დაითესა ბალახი, ახალი ხელმძღვანელოები იქნა დარგული. ასევე განთავსებულია საბავშვო ზონა, როგორც გითხარით, მოსასვენებელი
პავილიონები, ყველა თაობის ადამიანს შეუძლია ჩამოვიდეს დრო გაატაროს, ძაღლების გასასეირნებელი სივრცე არის შექმნილი, ცალკე შადრევანი არის გაკეთებული, ხელოვნური მდინარე, კალათბურთის მოედანი, მაგიდის ჩოგბურთისთვის არის ღია სივრცე, სკეიტბორდის მოედანი და ფიტნეს ზონა. იცით რომ ჩვენ სადაც შევდივართ სამუშაოებით, ყველგან გვაქვს ერთი და იგივე მიდგომა. იმის გათვალისწინებით თუ რა შესაძლებლობას იძლევა კონკრეტული არეალი, კონკრეტული სივრცე, ყველა პროექტთან გვაქვს ერთი და იგივე მიდგომა, რომ მთლიანად იყოს მოწესრიგებული, იყოს განახლებული, შეიქმნას კონკრეტული სივრცეები, სადაც ყველა თაობის ადამიანს ექნება შესაძლებლობა დასვენების, გართობის, როგორც პატარას, ახალგაზრდას, მოხუცებულს, ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს სიმყუდროვე შეუქმნათ თბილისელებს. ძალიან ბევრი პროექტი არის კიდევ გასაკეთებელი, იმიტომ რომ ბევრი კარგი სივრცე არის თბილისში, სადაც შესაძლებელია ასეთი სამუშაოების განხორციელება და პირობას გაძლევთ, რომ თბილისი მართლაც იქნება მოწინავე ქალაქი ევროპაში თავისი სიმწვანით. თქვენ იცით და მე არაერთხელ დამიჟღერებია, რომ ამ სამუშაოების როლი, ამ პროექტების არსებობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, მნიშვნელოვანია ჩვენი ჯანმრთელობისთვის, თითოეული ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანებისთვის, ჩვენი შვილებისთვის, მომავალი თაობებისთვის, ამიტომ განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა მომავალშიც რეკრეაციული სივრცეების შექმნას. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე.